დღევანდელ ვიდეოში დამაჩელენჯა თვით ბატონმა ჩერიმ. როდესაც მას 24 საათიანი სტრიმი ქონდა, ზუსტად მაგ სტრიმზე შევედი და მანდ მივიღე ჩემი გამოწვევა. Bedwars, Skywars, Bedwars-ის ჩელენჯი? მე შენ გაჩელენჯებ, რომ მოიგო მოკლედ ისე მოიგე Bedwars-ის რაუნდი, რომ არ გაბრიჯო. ანუ იმენა არ გაბრიჯო რა. მიღებულია ჩვენი ჩელენჯი და დავიწყეთ, ცოტა რთული არის, რო არ უნდა გავბრიჯოთ, მაგრამ დავიყიდოთ შევძლებთ. ბარემ ვიყიდოთ ჩვენი საჭირო ნივთები, როგორიც არის ბლოკები და დავიცვათ ჩვენი საწოლი. მგონი ეს ვიდეო იმსახურებს მოხოდვას და მომიხოდეთ ხალხო ეს ვიდეო და ჩერი თუ ამ ვიდეოს ნახავ, აუცილებლად დამიკომენტარე გასწორებს. ვიდეოს გარეთ უკვე 13 ჯერ ან 14 ჯერ და შეიძლება უკვე 15 ჯერაც ვცადე, არ გამომივიდა და დიდი იმედი მაქვს ეს მაინც გამომივა. ეხა რამენაირად უნდა ვეცადოთ და მოხვდეთ მოწინააღმდეგის ბაზაზე, ან პროსტა რომელიმე კუნძულზე. და ხალხო, ეს არ გეგონოთ ბრაიჯი, პლატფორმა არის, ბრაიჯს არა ვაშენებ, ეგეთი ისიც არა ვარ. რაღაც და პროსტა პლატფორმაა, რომ კარგად გადახვდეთ. ბარემ უცებ გიჟივით TNT დავიდოთ და TNT ჯამპი გავაკეთოთ, Fireball ჯერჯერობით შევინახავ და გამომივიდა აბა რა, მაგრამ აუ ვერ დავქლაჩე და ლამის მოვკვდი ჩემი კაი, მაგრამ მაინც გადავრჩი. დიდი ალბათობით ეხა TNT ჯამპი ისევ გამომივა, ნეტავ გამომივიდეს, თორე არ მინდა მეორედ უკვე ნივთები დავკარგო. და დროა, წავედი და აბა რა გამომივიდა და დავქლაჩე კიდეც, ოპა სად გადავრჩი ჩემი. გადავხდეთ ჩემ დასხმულ წყალზე, ფაირბოლი არ დამჭირდება და პროსტა გადავხდეთ. კი, კარგი აზრი არის ნამდვილად. დავზოგავთ ფაირბოლს ვაიმე. ლამის უკვე იმენა ლობიში გავედი, მაგრამ არა მაქვს გატეხილი, ხო? რა კაია საწოლი ჯერაც არ მაქვს გატეხილი ესეთ ნუბს. Nice. Yo. One eternity later. და ხალხო თუ კომენტარებში დათაგვა შეიძლება, აუცილებლად დამითაგეთ ჩერი და ჩერი თუ ამ ვიდეოს ნახავ, დამიკომენტარე იმენა ძმურში. მოდით აქ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ბლოკს დავდებ და ზემოთ ავალ, თორე წყალი აღარ მყოფნის, მაგრამ წყალი მაქვს. მაგრამ დავიკიდოთ, ესე გავაკეთოთ, დროს დავზოგავთ უფრო ეხა. და წავიდეთ და დიდი ალბათობით მარცხნივ ვიღაც არის და მართალია მწვანეა. ჩემი კაი რა რეინჯი აქვს ძმას. ვაიმე, მართლა გამიჭირდება მოგება. კი დავსპაუნდი, კიდე კაი საწოლი არ გამიტეხეს, თორე დარხეული მექნებოდა, აგერ ვიყიდოთ ჩვენი სასურველი ინვენტორი, რაც გამოგვადგება. მოგება დიდი ალბათობით გამიჭირდება. და დავრჩით, გრეი დარჩა, მე დავრჩი ფინქი და ლურჯი და ვაიმე დარხეული მაქვს ჩემი კაი, აგერ პლატფორმას ვაშენებ ხალხო, იცოდეთ, რამე ბრაიჯი არ გეგონოთ. ნუ რამე აგერ TNT-ს დავდებ და ისევ გადახვდები. Water bucket, where are you? აქ არის ჩვენი water bucket-ი, რაც ძალიან გამოგვადგება და ლურჯი იყო ეს? მგონი ჩავარ და დიდი ალბათობით. რა მოვიგე ბიჭო? ვაიმე მოვიგე. ჩემი კაი. ჩემი რანაირად მოვიგე, გრეი ჯერ კიდევ ცოცხალია. ვაიმე დაალაიქე და გამოიწერ ხალხო და ჩერი დააკომენტარე.